რა სიტყვა და მეჩეთი არ აშენდეს აქ? ეს არის მართლმადებული ლიცა და აქ ცხოვრობს მართლმადებელი. ერთი მუსლიმანი არ ცხოვრობს. ყველა სოფელში არის მეჩეთი, ხო არის? სადაც ცხოვრობთ. ხო არის, აქ არ არის, ხო? არ ცხოვრობენ. რამიშნა ჩვენ ეგერ დავდივართ წულების მონასტერში. ზემოთ, ეს აქ ვინა აშენ ეკლესია არ აქვს, ხო? დავდივართ იქ. წავიდნენ და იქიდოც. სადაცა? ხო, ვინმე დაუშალა სოფელში რო აშენებს? ადიგენში არავინ არ აშენებს და არ დაბრუნებს ვინ არ. მოდი დღეს აგერაგიშენებ, ხან ეგერაგიშენებ და დამთავრდა. იგი არ წაკეთო, დამთავრდა. მე კი არაფერი პოლიტიკაა.